გესალმებით ეთერშია ჩვენი ყოველდღიური გადაცემა ფსიქოლოგიის საათი თეა გოგოტიშულთან ერთად რომელსაც შეგიძლიათ უსმინოთ საქართველოს რადიოს ეთერში, უყუროთ საქართველოს პირველი არქის ვებგვერდზე 1tv.ge, ასევე საქართველოს პირველი არქის Facebook და YouTube არხებზე და რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დაგვიმეგობროთ ა ჩვენი გადაცემის Facebook-ზე ფსიქოლოგის საათი თეა გოგოძშულთან ერთად და მოგწეროთ თქვენთვის მნიშვნელოვანი კითხვები. როგორც ყოველთვის ჩვენი ტელეფონები არის მომართული თქვენი ზარების მისაღებად, ვინაიდან ჩვენი გადაცემა ორიენტირებულია რომ თქვენ სახლიდან გაусვლათ შეძლოთ. ძალიან მოკლე, მაგრამ პრინციპული და მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური რეკომენდაციების მიღება, ასე რომ შეგიძლიათ დაგვირეკოთ 240 4 41 92 2 40 92 92 დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის თვითგამოხატვა და მე მირდა თქვენთან ერთად ვიმსჯელო და ვისაუბრო თვითგამოხატვის მნიშვნელობაზე ადამიანისთვის, რამდენად მავნეა, როდესაც ადამიანი იתרგუნავს აი ამ თვითგამოხატვის ტენდენციას შინაგანstrapwas და როგორ შეუწყოთ ხელი ჩვენს თვითგამოხატვის ოპტიმალურ ფორმებს იმისთვის, რომ ჩვენი კომუნიკაცია იყოს წარმატებული ertispriv და ჩვენც ვიყოთ შინაგანად დაბალანსებული эмоционат гаწონასწorableი კონდიციაში, hineidan tvit gamokhatvis is mochtovnileba, chven, kogor sotsialur arsbebs zalian nishnolovanad gvaqs gamokhat mochtemuli da tu es chveni, aso tvakat mochtovnileba, periodulati trguneba i blokeba, verkhortseldeba misi misi aso tvakat manifestatsiya gamovlena, shesabamis გექნება პრობლემები და სწორედ ამაზე მინდა დღეს გავამახვილო ყურადღება. რას გულისხმობ, როდესაც ხვარობ სიტყვას თვით გამოხატვა? რა თქმა უნდა, ჩვენ გამოვხატავთ ჩვენ თავს ერთისფრივ აზროვნებით თვალსაზრისით, ანუ ჩვენ ვაზიარებთ ჩვენ შეხედულებებს, ჩვენს დამოკიდებულებებს, ჩვენ შეფასებებს, ანუ იმ კოგნიტურ შინაარსებს, რომელსაც ადამიანისთვის, როგორც ინტელექტუალურად ვითარებული ცნობიერი ცოცხალი არსების ცხოვრებაში ყოველდღიურ ყოფაში დიდი მნიშვნელობა აქვს. გარდა აი ჩვენი კოგნიტური ანუ სააზროვნოში არსისა ჩვენ ასევე გვჭirdება როდადრო ჩვენი ემოციების გრძნობადი მოცემულობის გამოხატვაც და თუ ერთის ხრივა ადამიანი ვერ ახერხებს იდენტიფიცირებას, ანუ განსაზღვрас ამოცნობას იმ ემოციებისა, რომელიც კონკრეტულ მომენტში აღიძრება მასში ეს ერთის ხрівნიშნლოვანი არის სწორედ ამ ემოციების სახელდება, მათი ამოცნობა, ანუ მათი გაცნობიერება, თუ გნებავთ იდენტიფიკაცია თქო და მეორეს ხрів მათი გამოხატვა ფინაიდან ეს ემოციები როგორ წესი კონკრეტულ ობიექტებთან მიმართებით აღიძრება, ანუ როცა ჩვენ ობიექტს ხვარობთ, სიტყვა არავითარ შემთხვევაში მხოლოდ უსულო საგნები და უსულო საგანთა სამყარო არunda მივიჩნიოთ ამ ტერმინის ქვეშ მოაზრებულად, არამედ ნებისმიერი ადამიანი, მოვლენა, საგანი, ეს ყველაფერი ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ობიექტი სნებაში არის ნაგულის ხმები. ამიტომ ჩვენ ჩვენი ემოციები, ჩვენი რეაქციები შინაგანი, რომელიც კონკრეტული აზრების და შესაბამისად მათ თანხლების, ასიამონო თუ უსიამონო ემოციების პარალელურად მიმდინარეობს და ეს ინტერაქცია ურთერთქმედება ძალიან მნიშვნელოვან ჩვენი ყოველდღიური ყოფის, სოციალური აქტივობის სფეროა. амитом ჩვენი твит გამოხატვა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენს ადამიანურ სამიზნეს წარმოადგენს შეიძლება ასე თქვა თუმცა ჩვენი твит გამოხატვის ასევე არაჩეულებრივი სახლობა არის ჩვენი იმიჯი ჩვენი გარეგნული იერი რითაც ჩვენ გარკვეულ შეტყობინებებს გზავნილებს ანუ მესიჯებს ვაწდით ჩვენს ირგვლივ მოყოფებს და ეს твит გამოხატვის გზა რომელიც თავისთავად გარკვეულად ჩვენი ჟესტების, მიმიკების, სხეულის მოძრაობების, ანუ სხეულის ენის მეშვეობით ძალიან საინტერესო შინაარსებს აწვდის ჩვენს გარემოს, ჩვენთან კონტაქტში მყოფებს. ესეც მნიშვნელოვანი საკითხია, მაგრამ თავისთავად ეს ის უმარლესი პილოტაჟია, რომელსაც შეგვიძლია ვფლობდეთ იმის საფუძველზე, რომ შესაძს კარგად ვაცნოთ ნوبიერებთ იმას თუ რას ფიქრობთ და რისი გამოხატვა გსურს? კარგად ვაცნობიერებთ, ანუ ვიცით იმის შესახებ, რას გძნობთ და ასევე ზუსტად გვაქვს ცხადად გძნობის უნარი გამარჯიშებული, შესაძ ჩვენ ქსურს ეს ჩვენი გზნობა ემოციური მოცემულობა გავაზიაროთ და ასევე გამოვხატოთ აი ამის შედეგად და ამის საფუძველზე უფრო ადვილდება საყოཐარი და gare gare შემყოფი ადამიანების ხეულის ენის გამოცნობა, იდენტიფიცირება და წანკითხვა. ზარიათ ჩვენ პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 249192 249292. გისმენთ, მოგესალმებით, დასვით კითხვა, გამარჯობა. ძალიან ისეთი არ ვიცი, ნამდენა დაემთხვა, ჩემი ეს ბოლო დროინდელი განცდები, ვეცდები, რომ მოკლედ ჩამოვაყალიბო. ჩემი პრობლემა არის აი საკუთარ ემოციების გამოჩენის რა თქმა უნდა, აი მაგალითი მოვიყვან პირდაპირ ეს ელემენტარული საკუთარი 4 წლის შვილთანაც ახლა ძალიან სენსიტიური თემაა ჩემთვის, მაგრამ ვენ გამოვხატავ ჩემ ემოციებს და იმ დღეს ყური მოვკარი, რომ ვიძახო და მამამ მეფერება, დედა არ მეფერება. იცი რა დამჭირს, რაც ზოგადად შიგნით მაქვს, რომ ეს გარეთ გამოვიყანო და ახლა უფრო მეტად დავფიქრდი, მიჭირს ეს ყველაფერი და რაც მირჩევა ავაკეთებს ფონდებს ბავშვიდან დაიწყო ამ ემოციების გამოხატვა არაფრი რაღაცა ऐसे ფართო მასშტაბიდან. გასწირთ, ай როგორ დიდი მადლობა თქვენი ზრისთვის. პირველ რიგში, კარგი იდეაა რომ ბავშვისგან დაიწყოთ, იმიტომ რომ დედას, schoolის მმარც, იყარულის და თავისი გზნობის გამოხატვის შესაძლებლობა და ай ეს ასე ვთქვათ, გამოხატვის უნარი გაცილებით ადვილად შეიძლება გამომუშავდეს ეს ვიdre ვქოთ სხვა გარეშე პირების მმართ. ჩემთვის რთულია იმის თქმა კონკრეტულად თქვენ შემთხვევაში რა უდევს საფუძვლად თქვენს აი ამ შინაგან bariers-ის წინაღმდეგობას რომ თქვენ გრძნობთ კონკრეტულად რაღაც ემოციას და გიჭერთ თან ასევე გამოიკვეთა თქვენს ზარში რომ თქვენ ასევე ცხადათ გან ისით აი ამ შინაგან წინაღმდეგობასა ვერ გამოხატავთ ნიშან მინდა და რაღაც მეღობება აქ. შესაძლოა ეს გარკვეულ უხერხულობებთან იყოს წარსულში დაკავშირებული, არ ვიცი. რა შეიძლება თქვენს გამოცდილებაში განგიმტკიცებდეთ, აი ამ გამოცდილებას რომ ეს გამოხატვა შეიძლება რაღაც დისკომფორტის ან ухерхлуба ухерхлубац дискомфортия, хо? рагат ухерхлуби, შეიძლება серцхвиліс а результат сука вширдеба, хо? ану шедегат შესაძлебеля, ткен кконіат асети злієрі штабечтилеба гамеорбити, асети ситуацієбі, садац, შეიძლება ес бавшобаші єго, შეიძლება ес сколіс періоді єго. ану тчен, როგორც წესი, тчені самостілеба, тчені ესა თუ ის დასწავლული ცェვები გვიქმნის იმ ასე ვთქვათ, განწყობების ფიქსირებას, რომელიც შემდგომში მსგავს სიტუაციებში და მსგავს საკითხებთან მიმართებით ძალიან strafat პირდაპირ ვთქვათ, قصيرად აღმოცენდება ჩვენში და აი ამ ტენდენციის ამ დისპოზიციური თუ ფიქსირებული განწყობિત მოქმედების ტენდენციას ვატარებთ ჩვენ ყველა იმის და მიუხედავად კიდე აბობ რა გამოთვლება აქვს და რა არის ის ფიქსირებული განწყობა რომელიც ამათოი მკცევასთან მიმართებით აქვს გამყარებული გამტკიცებული ამიტომ ეხლა ეს არ არის მთავარი რომ თქვენ ჩაეძიოთ და იპოვნოთ ის სიტუაციები სადაც ეს ჩამოგიყალიბდათ ახლა მნიშვნელოვანია რომ თქვენთვის აქტუალური თქვენთვის ღირებული და მნიშვნელოვანი საკითხი რომ თქვენ ყური მოყარით იმ что в общем-то, голус ткивили ту цена, готохата а ям квен синаган дабрколабастан дакавширებით, бефпикру, რომ есть карги мотиваторы შეიძლება იყოს, რომ თქვენ моиндомоту про метад ა ნელნელა ნაბიჯ-ნაბიჯ გამოიმუშავოთ ეს უნარი. გამოიმუშავოთ როგორც კი ვამბობ ავტომატურად და ასე ვთქვა, სინონიმის სახით შეიძლება გავიგოთ და ვიხმારો კიდევაც სიტყვა გავარჯიშოთ. ვინაიდან ყოლა უნარი šķirdeba გავარჯიშება სხვანაირად ის უნარი ლატენტური სახით, ანუ მიძინებული სახით იქნება ჩვენში, განუვითარებელი, გაუვარჯიშებელი მოუმუშავებელი. ამიტომ დავიწყოთ ბავშვით და მოდით შესაძლებელი არის რომ მარტივი ასე ვთქვათ ფორმები ავიღოთ თავდაპირველად და ნელ-ნელა ვთქვათ დავაგემოვნოთ გადატანითი ნიშნალობით ეს თვითგამოხატვა და მოვახერხოთ ისე რომ თან ვიგრძნოთ რომ ეს სასეამო პროცესია. მე ყოველთვის, შესაძლოა, რაღაცის ჩვევის, ასე ვთქვათ, რაღაც ჩვევი შეცულაზე და ახალი, ასე ვთქვათ, ქცევთი, პატერნის ახალი ქცევთი, ასე ვთქვათ, მოქმედების ესეთი გამومუშავების სირვილი უჭდება ადამიანს და мотиваცია თანდათან ნელ-ნელა გარტულება, მარტივით დაწება არის, რეკომენდებული და რა თქმა უნდა, უნდა დაფიქსირდეთ, დავაკვირდეთ იმას, რომ აქედან აი ამ პროცესიდან შედეგად ვიღებთ შეამოვნებას, ვინაიდან ყველა ის ჩევები, რომელიც სასიამოვნო ფინალით გვერგვინდება, უფრო მეტი ალბათობით მეორდება ჩვენს მიერ, ანუ ჩვენ გვაქვს ეს შინაგანი ტენდენცია, არამხოლოდ ადამიანებს ყოლა ცოცხალი არსება, იმეორებს მისთვის სასიამოვნო დაგვერგვინებულ ჩევებს და პირიქით. კლუბ ზარია ეთერში, ჩვენი ტელეფონის ნომრებია 249192 249292. მოგესალმებით, გთხოვთ დასვათ კითხვა. გამარჯობა ბატონო, ჩემ ჩემთხოვეს გეტყვით. მე ისეთ ობჟში გავიზადე, სადაც ახლა კარგტონად ნამდვილად არ ითლებოდა ის ემოციების გამოხატვა და დღემდე ესე ვაგრძელებ. და საერთოდ ვფიქრობ, ერთმა ადამიანმა შეიძლება მეორე სუსიწოდეც გაოგოს და თქვენი აზრი მაინტერესებს, ახლა თქვენ ვაпара კონდიციამ თვით გამოხატვაზე და მაინტერესებს უფრო კონკრეტულად რას გულისხმობთ. დიდი მადლობა ზარისთვის და თქვენ ზუსტად აღნიშნეთ ის რომ კულტურული ფონი რომელიც სხვადასხვა ოჯახებს როგორც მიკრო ასეთ კულტურულ სივრცეს თავისი გააჩნია როგორც თავისი ტრადიცია, თავისი გემოვნება, თავისი კონკრეტული ოჯახური ღირებულებებითი, ასე ვთქვათ, დატვრთ ეს მქონე საKITkhida shinaarsi, აქედან გამომდინარე და რა თქმა უნდა ბავში ერთ ის ხრივ თვითონ აკვირდება დასრულებს, უფросებს, მშობლებს ყველაზე მეტად განსაკუთრებით ადრენალ პერიოდ 6 წლამდე, აკვირდება და ამ ქცევების მოდელებს იშინაგებს, გadmoyigebs kholme, ასე პირდაპირ, ამიტომ მშობლის მაგალითი ძალიან მნიშვნელოვანია და მიუთметეს თუ ასეთი ტრადიციაა რო ემოციების გამოხატვა, მაინც და მაინც არის წახეზებული კონკრეტულ მიკროსიფცეში გuliskhma bavshobis periodts da ojakhur garemoss თავისთავად ეს ასეც მკვიდრდება და შეამდგომში შესაძლებელია რომ ადამიანში რომელიც შეიძლება უფრო მეტად ექსტრავერტულია ანუ ხვებთან ურთიერთობაზე ორიენტირებული იმიტომ რომ ჩვენ მეორე ტიპიც გვაქვს ინტროვერტი რომელთანაც ეს მოთხოვნილებები თავისთავად და ბუნებრივად შეدارებით ნაკლებად იჩენს თავს თუმცა ინტროვერსაც ჭირდება ამისთვის აქტუალურ საკითხზე თვითგამოხატვის unaris fproba da ayam dros zaleam nishnalovania rom es ar sheizgudos da ar daiblokos ganzakutrebit kidvambob im adamianabs vints upro aktivurat arian im istrapebis mkonero rom svobtan iqvan urtiertobebshi ra khdeba ekhla aset dros da ramdenat nishnalovania ertis svri es tvit gamokhato me chvens as v takvat sesavalshi chveni gadatsemis وغნიშने რომ შევეცდებოდი ყურადღება გამამახვილო იმ მავნე ზეგავლენაზე რომელიც აი ამ თვითგამოხატვის პროცეს ხშიরাত სწორედ სიმორცხვის ან ამუნარის განუვითარებლობის ან იმ სტერიოტიპის შედეგად ექნება ხოლმე როგორც ცირტულე და ეს სტერიოტიპი ეს არის რომ ვთქვათ არ არის მიღებული ხო ჩვენ ვიცით კიდევაც კულტურები ხოლმე მახსენდება, თქო, ბრიტანული კულტურა, სადაც ეს გამოხატვა თაობათა შორის და თაობების გამოლობაში და ისტორიულად საერთოდ აი ეს ცუ ტონათი თვლებოდა განსაკუთრებით არისტოკრატულ წრეებში და შესაძლოა მე საუბრობ თვით გამოხატვას სულ არ გuliskhov khazgasmit რაიმე ისეთ ა კულტურო გამოხატვის ფორმებს, რომელიც ადამიანს ძალიან პირდაპირს მოუხეშავს, ან კიდე ਵਿხმარ ამ სიტყვას უზრდელობის ფარგლებში თვით გამოხატვას გულისხმობს, თუ კი მას ასეთი შინაგანი მოთხოვნილება უჩნდება. მოდით, შევთანხმდეთ ამ საკითხზე, რა გულისხმობ კონკრეტულად, რომ ეს არის ტიტონ ადამიანის შინაგანი კულტურის და ღირებულებების გათვალისწინებით შესაძbmi ფორმის მიცემა რომელიც ერთის ფრივ გარკვეული სახელების სიტყვების ანუ ვერბალიკის გამოყენებით ხო სიტყვების თანმიმდევრობა ქニスინა დადაებს და გარკვეულ ფორმას ვაძლევთ ჩვენ აუცილებლად ჩვენს ერთის ფრივ აზრებს მეორე ფრივ ემოციებს სხვადასხვა ფორმით შექმნ ეს და კარგია როგორც ახლა ამ ლოგიკით თუ გავყევით, აი ამ საკუთარი კულტურის და საკუთარი შეგნების თუ საკუთარი აღზდის პრინციპების და ღირებულებების გათვალისწინებით, ადამიანმა დახარჯოს თავის ენერგია შესაბამისი ფორმით გამოხატოს თავისი ემოცია თუ აზრი, ხო, თავის სათქმელი, თავის მოთხოვნილება, რომელიც როგორც ნიშნоловани საჭიროება ასე აღიძრება კონკრეტულ მომენტში. აი ამიტომ მე ნამდვილად მინდა თქვენ მოგცეთ რეკომენდაცია, რომ თქვენც შეიძლება ოჯახის წევრებს არ დაურღوئთ ეს საკუთარი ესე ვთქვათ ტრადიციული ტენდენცია და ის ჩვევა, რომელიც მათ აქვს და ახლა რევოლუციური ცვლილებების შეტანა, არ ვიცი, რამდენად მიზანშეწონილი იქნება, უკვე რაღაც ჩამოყალიბებულ დაგვინებულ ტრადიციებთან მიმართებით, თუმცა თქვენ ალბათ ოჯახს მიღმა უამრავი ურთიერთობა გაქვთ, სადღაც სადაც შეგიძლიათ მოსინჯოთ ესთვის გამოხატვა, ახლობლები დაარქვათ თქვენ ემოციებს და გამოხატოთ ეს, ყველაზე ადვილი იქნება ალბათ უახლოეს მეგობრებში, ამის პრაქტ ამ პრაქტიკის დანერგვა, სადაც გაცილებთ უფრო თავისუფლად და ბჭqalებში უსაფრთხოდ გრძნობთ თავს და უსაფრთხოება სწორედ სოციალურ ამ 1200-ის მიმღებლობასთან დაკავშირებით ახსენე ეს თორემ სხვა რისკები ბუნებრივია ცივილიზებულ რეალობაში არ არის თუ არის მაშინ ეს უკვე ვთქვა თუ არის ადამიანის კარკული ჯანმრთელობის ან თვითგამოხატვის რისკი, მაშინ ეს ალბათ სამართალ დამცავთა საქმეთ იქმება ხოლმე, რომ აი ეს უფლება ადამიანის იქნეს დაცული და მისი თვითგამოხატვის თავისუფლება არ იყოს შეზღუდული. ეს დღევანდელ დღეს განსაკუთრებით აქტუალური საკითხი არ არის მხოლოდ ფსიქოლოგიურად, არამედ სოციალური თვალსაზრისით და სამართლებრივადაც. კлауზარია ეთერში, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240 91 92 240 92 92 მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვძანდებით. გისმენთ. საღამო მშვიდობისა, ქალბატონო ნია. გილოცავთ მოგვიანებით ოჯახის წმინდის დღეს. მადლობთ. მე მაინტერესებს. რა იწევს სამ ემოციებს? და машин იქნება თუ არა у про адамиани цнаრი და მშვიდი? Роце ის არის წმენაში. არის ესეთი ოჯახები? რომ მეუღლეებს როცა უღდებდნენ, თორქვარი ხდებდნენ. ერთი ემოციურია და მეორე მშვიდია. აი როგორ რიგდებიან ისინი. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ამაზე გვინდა პასუხი. დიდი მადლობა თქვენ ზარში დიდი მადლობა თქვენი აქტიურობისთვის ფაქტობრივად სამიクセ საკითხი გამოიყო ერთის მხრივ საერთოდ მოდის ემოციები მეორეს მხრივ ოდესაც ეს ემოციები აغيზრება თქო რამდენად თქო თითონ ადამიანთა ტიპებიდან გამომდინარე თქო თუკი ერთი უფრო ემოციური ადამიანი მეორე ნაკლებად უფრო დაბალანსებული ამ დროს რა ხდება და საერთოდ რწმენაც ახსენეთ რამდენადაა აქვს ადამიანის ალბათ რწმენა შეხედულებებს, რწმენა წარმოდგენებს გარკვეული ზე გავლენას ამ ფოლფერზე და მოდი დავიწყოთ იმით რომ ემოციები კონკრეტული აზრების თანმხლებია, ეს არის იმ აზრების ფაქტობრივია ჩინაგანი ესეთი მუხტი energetikuli რომელიც დადებითი და უარყოფითი მხახასიათებლებით გამოირჩევა, ამიტომ ვამბობ та дебити эмоция уаркофити эмоция хо айс валентоба როგორც миси тვისება უნდა გამოვquot და პირდაპირ ო ვთქვა ზოგი ადამიანს აქვს შინაგანი ეს ენერგია უფრო მომძლებრული მეორე ადამიანი შეიძლება ნაკლები მეორე ადამიანი ნაკლები ენერგიულობით გამოირჩეოდეს ეს მაგალითისთვის მომყავს როგორც ამ შემთხვევაში ემოციების ვისთან უფრო ძლავობს ეს ემოცია და ვისთან ნაკლებად ამისი პარალელი იყונה და შესაბამისად შესაძლებელია ზოგიერთი ადამიანი ეს ტემპერატის ტემპერამენტის ტიპებთან არის დაკავშირებული გარკულწილად და ამ ხრივ რა თქმა უნდა ეს თანდაყოლილი არის ზოგი შეიძლება უფრო ვთქვათ უფრო მეტად მელანქოლიური ტემპერამენტის მქონე იყოს ან ფლეგმატური სხვა ადამიანი შეიძლება იყოს სანგვინიკური თუ და სხვა უთრი ტიპი გვაქვს ჩვენ ტემპერამენტის ეხლა არ არის ამ შემთხვევაში კონკრეტულად ტემპერამენტზე ამ ყოლაფრის დაყონის აუცილებობა сангвиникია, холерикია, флегматикია თუ меланхолиკია? ამ გაგებით ხო, მოკლედ ასე აღხსენებთ ხო მე ჩვენ აი ამ ტემპერამენტის ტიპებს, მაგრამ რეალურად ცალსახა არის, რომ ადამიანი ზოგიერთი უფრო მეტად არის ემოციურად გამოხატვაზე ორიენტირებული, ემოციურ რეაგირებაზე მომართული როგორც ტიпаჟი და სხვა თქვაт, ნაკლებად ემოციურად რეაგირებს, უფრო შინაგანად რაღაც ინდიფერენტული შეიძლება იყოს ემოციური თვალსაზრისით, ხო? ნუ ეს ინდივიდუალურია თავის თავად. რაც ეხება იმას თუ ძმენო წარმოდგენები რა ზგავლენას ახდენს, ყოველფერზე ჩვენი შეხედულებები, ანუ ჩვენი ღირებულებითი განწყობა მოქმედებს თავის თავად და თუ კი, ай როგორც ძინაძარში გაჟღერდა, თუ კი მაგალითისთვის, ოჯახი მიიჩნევს, რომ ემოციის გამოხატვა არ არის მთლად მისაღები. ასე წამს და ჯერა машинис наклебат ганахорצилებს თვითონ აი ამ პროცეს და ასე ზდის საყოතර შულს თუ თქვენ რელიგიურობა აღნიშნეთ მე არ მგონია რომ წრფელი გამოხატვა რომელიმე რელიგიაში იყოს ამ შემთხვევაში უკუნაჩვენები იმიტომ რომ ნამდვილობა და წრფელი ურთიერთობა როგორც аутентори როგორც бунебриви ხო ეს ყველგან ცალ ერთ როგორც პოზიტიური ასე განიხილება. სხვა საკითხია, ის, თუ თქვათ, რამდენი ადამიანი მუშაობს იმაზე, რომ თქვათ, მისი ნეგატიური ემოციები მათ ამ ნეგატიური ემოციების აღძრა ხო თუ ეს ნეგატიური ემოცია გაჩნდა და რაც უფრო злієря є ця емоція, ხо, შესაბამისად ის араздлевs адам्यास мусвенებას და თუ ადამიანი ვერахерхებს amas შესაბამისი კულტურული ფორმით გამოხატოს და განຕويرთას შესაბამისად უფრო მეტი ალბათობით ეს ემოცია და ეს енергія უקו а, так вот, мимартуლებით შეbrunდება ორგანიზმის კენდა, გარკვეულად ორგანიზმულ პრობლემებს ქნის, მაგრამ ის თუ როგორ უқуურებს და ხედავს ადამიანის ამყაროს, რამდენად თანაგრძნობით, ემპათიით, შემწონარებლობით არის ის განწყობილი, შესაძლებელია რომ კონკრეტულად წრფელად ამ დამოკიდებულებების და სოფხედვის მქონე ადამიანმა ნაკლებად ირეაგიროს ნეგატიურად, იმიტომ რომ მეორე ადამიანს განსაკუთრებული შეમცqnარებლობით და თანაგზნობით მიუძგება, ხო? რაც შეიძლება მეუღლებს, მეუღლებთან დაკავშირებით ერთი მეორეს ავსებს და იმიტომ ქვია ორ ადამიანს ამ შემთხვევაში, შესაძლოა ერთად არიან, ერთ ჩერკეს ცხოვრობენ და ასე ვთქვათ, ოჯახურ გარემოს ქმნიან, ორი ნახევარი იმიტომ ქვია, რომ ერთი მეორეს ავსებს და პირდაპირ ვთქვათ, ზუსტად ერთნაირი ადამიანები ნაკლებად ახერხებენ ერთმანეთთან თანაცხოვრების პირიქით, რასაც პრაქტიკაც აჩვენებს და კლევებიც ერთმანეთის შეmwსებელია ეს 2 ნახევარი და თუ კი ურთიერთგაგება არის და თუ კი ანგარიშს უწევენ ერთმანეთის მოთხოვნილებებს, თუ კი ამას კი ბატონო, გამოხატავენ ერთმანეთთან საუბარში და ცდილობენ გარკვეულად ურთიერთ გათვალისწინებას და მხედველობაში მიღებას, საუბრის შედეგად გარკვეულ შეთანხმებებზე გასვლას და შემდგომში ამ შეთანხმებების განხორციელებაზე არიან ორიენტირებულები და არამხოლოდ სიტყვების გაჟღერებაზე, შესაბამისად პრობლემა არ არის, თუნდაც ერთი იყოს უფრო ვთქვათ ემოციურად უფრო რეაგირებაზე ორიენტირ იღებული გარკვეულად უფრო სენსიტიური ანუ ემოციურად მძნობიარე რასაც ხوია და მეორე კი ნაკლებად. კლოვზარია ეთერში 2409192 2409292 არის თქვენი ტელეფონის ნომრები. ახლა მოგესალმებით თქვენ და გთხოვთ დასვათ კითხვა, გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონო თინეა. აი ასე გითხავთ, ანუ ოდესაც თვით გამოხატო ერთ სან რამდენიმე კონკრეტულ ადამიანთან მიჭის, ანუ ეს რამდენად ნორმალური არის და აი რატო ხდება საერთოდ, რომ აი რაცასთან მიჭის და რაცასთან ან მიჭის. აი ეს პროცეს თვითონ ასოხდება. დასახებია, მადლობთ კითხვისთვის და თქვენი ზარისთვის. აა თუ თქვენ შემჩნეული გაქვთ რომ კონკრეტულ ადამიანებთან იბოჭებით და ვერ ახერხებთ ამ ემოციის გამოხატვას თქვენი სათქმელის გაზიარებას, შესაბამისად ამ ადამიანებთან მიმართებით გეკნებათ რაღაც გარკვეული უხერხულობა, შესაძლებელია ან შეიძლება ასე იცის, რომ თუ ეს რამდენიმე ადამიანი ამას ეშველება, იმიტომ რომ ახლა ვეწები აქედან გამოსავალზე გავაკეთო აქცენტი, მაგრამ საქმე იმაშია, რომ უმეტეს ადამიანებისა, უმეტესობას ადამიანებისა, რომელთა ძჭერშით გამოხატვა ყველასთან ეს მექანიზმი და კანონზომიერება ეკნებად როგორც ბარიერის და ძინა შინაგან ინააღმდეგობის წყારો ლაპარაკი მაგ სხვის ахез аз айс хуис даმოკიდებულებაზე როგორც როგორც სოციალური არსებისთვის ადამიანისთვის რა თქმა უნდა ნიშნულობის მქონეთ მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ხშიrat ეს აბსოლუტურად სელექციის gareше ყოველას azris მიმართ თანაბრად გძნობი аре და თანაბრად ყურადღების ძალიან სკრპულოზური ყურადღების მიმქცევი შეიძლება აღმოჩდეს ადამიანი რომელიც თავისთავად ამვითარება შეიქნება შეზღუდული, შებოჭილი, დაძაბული, დათრგუნული, იგიতো გაფაციცებული იქნება სხვის აზრზე და როგორ წარმოგიდგენიათ რომ ვთქვათ ბევრი ადამიანის აზრის შესაბამისად იმოქმედოს და ყველა ადამიანის მოლოდინები გაამართლოს კონკრეტულად ამ ინდივიდმა რომელიც ზოგიერ ნებით, ზოგიერ უნებლიეთ, ანუ წნობიერად თუ არაცნობიერად ასე არის განწყობილი. აი როგორც ჩანს, გარკვეულწილად ჩემი დაშვება და ჰიპოთეზა ამას ზუსტად ვერ მოგახსენებთ და თქვენ იქნება კარგი რომ მოიკვლიოთ ეს დაკურუებით, რა თქმა უნდა, როგორც ჩანს, ის რამდენიმე ადამიანი, რაღაც განსაკუთრებით ნიშნолоვანი უნდა იყოს თქვენთვის და მათ აზრს თქვენს მიმართ და მათ შეფასებებს, როგორც ჩანს, შესაძლოა განსაკუთრებულ ნიშნოლობას Egypt. ეს თავისთავად მესმის რომ ბუნებრივია რიგ შემთხვევაში მაგალითად ადამიანები თავისე თავის სამსახურში რანგით ვთქვათ უფრო მაღლა მდგომ პოზიციაზე მყოფ ადამიანებს ვიゼდაც შესაძლოა მათი კარიერა სამსახური და ასე შემდეგ არის დამოკიდებული რა თქმა უნდა განსაკუთრებით ყურადღებით ეყرობიან და უფრო მეტად ითვალისწინებენ მათ შეფასებას და მათ დამოკიდებულებას მაგრამ ესეც არ არის ფუძოელი იმისა, რომ ადამიანმა საკუთარ შინაგან საჭიროებაზე თქოს უარი და როცა რაღაც სათქმელი აქვს, ამის გამო დაიხიოს უკან. აი, მოდით ესე ვთქვათ, რომ თქვენ კარგია პირველ რიგში ა ზუსტად გააცნობიეროთ, რა არის რაც ამ ადამიანებთან თქვენთვის განსაკუთრებული ნიშნულობის, განსაკუთრებული mobilizacjiis და რააც განსაკუთრებით შეიძლება დაძაბულ ფონზე ურთიერთობის საფუძოსქმის. რა გძაბავთ თქვენ მათთან? მისია, მათი აზრი, მათი შეხედულება, ძალიან განსაკუთრებულ ნიშნულობას ანიჭებთ მათ თქვენს მემართ დამოკიდებულებას და ამის შემდეგ არის საჭირო გარკვევა იმისა რომ როგორ შეიძლება თქვენ კი ბატონო დარჩეს ესე და გქონდეთ მათ თქვენთვის ასეთი განსაკუთრებული და сагангебовნიშნელობა როგორც пировнебებს, მაგრამ карги იქნება ამ დროს შეუსატყვისოთ ამ ყველაფერს, ის ფორმები, როგორც შეიძლება, რაღაც კონკრეტული სიტყვებით, კონკრეტული ინტონაციით, კონკრეტული, ვთქვათ, фразеологиით, ხო, გამოხატოთ თქვენი სათქმელი. აი, მაგალითს მოიყვანთ, ზუსტად დღეს მქონდა ამ თემაზე მუშაობა ონლაინ ერთ-ერთ ადამიანთან, ვისთანაც მუშაობთ ჩვენ და м ძალიან კარგად მოახერხა და კიდევაც გამერია რომ დღეს ზუსტად ეს თემა მქონდა და გეგმილი და ასე მოხდა რომ ჩემს ველში და კონკრეტულად კი ერთ-ერთ სამუშაო სესიაზე ეს საკითხი იყო ძალიან მნიშვნელოვნად გარჩეული და დამუშავებული და ამათamianმა მითხრა რომ მას პრინციპში უკვე დიდი ხანია შემჩნეულია აქვს რომ არ გამოხატავდა თავის მინდას, თავის საჭიროებას, თავის მოთხოვნილებას კონკრეტულად თავის сахורהობრივ სფეროში და აღმოჩნდა რომ ამ სამსახურში ყოლა ასე ელოდა მისგან რომ ყოველთვის თქვათ შეუძლია თუ არ შეუძლია ყოველ ფრისტის მზატყოფნაში იქნებოდა და ერთვენიერ დღესაც ანუ გულის ხობე ხლა უახლო ეს დღეებს აღმოჩნდა რომ მათ მოსთხოვეს მას მას თქვათ სახმარნობა მორიგეობა ყველ anaer მასთან შეთანხმების გარშემ ის დასვენების დღეს და აი აქ ზუსტად მან ძალიან კარგად მოახერხა ამ მომენტიც აღგებობა და ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტა მართალია მასი უკვე ეს განწყობა იყო და თავისთავად ეს ორიენტირი და სტრაფვა უკვე რომ თვითგამოხატვა ასე ვთქვათ განევითარებინა თავის გარემოში და მან ისარგებლა ამ მომენტით და ძალიან შესაბამისი სიტყვებით კარგად შეერჩევით იმ მომენტში რა შეესაბቆს და მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სამსახურეობრივ გარემოს რომელზეც მას სulis და განვითარების და კარიერული, ასე ვთქვათ, წარმატებების გეგმები აქვს ამისად მე უხედავთ მან მოახერხა ძალიან კეთილად, კულტურულად თავისი აზრის გამოხატვა, რომ მას ამ შემთხვევაში სხვა გეგმები ჰქონდა და ძალიან რბილად და ძლებიანად მოიხადა ბოდიში და შემდეგი ჯერისთვის თხოვა, რომ მასთან შეთანხმება მომხდარიყო წინსტრებით, რომ შემდგომში ასე მოულოდნელად ისინი თვითონ, ვინც ამას გეგმავენ, არ ჩავარდნილიყვნენ ასეთ, ასე ვთქვათ, მოულოდნელ მათთვის გაუთვალისწინებელ ვიტარებაში. ამიტომ მთავარი არის мотиваცია, როგორც ყოველთვის, ეს ჩვენი ასე ვთქვათ, კწევის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა, ანუ მონდომება და შემდგომში აი თან და თან საკუთარი მე საჭიროებებისთვის შესაბამისი სიጥクイერი ა პორმების სიტყვები და ფრ ასე ვთქვათ ფრაზეოლოგიური გამოხატულების მიცემა და ეს ძალიან დიდი შეამონებას მოგwrit და ეს კარგი იქნება იმიტომ რომ ეს არის შვების მომტანი თავისი არსით განსხვავებით ამის საპირისპირო კონდიციის და ანუ მდგომარეობისა როდესაც ადამიანი ამას იკავებს და არ გამოხატავს ყლაპავს ამ ყველაფერს ეს შემდ მში გרובდება მინდა გითხრათ და ხშირად აფექტურ აფეთქების ასეთ ბჟალებსი რა თქმა უნდა ემოციური აფეთქების სახით ვლინდება ხოლმე აი შეკავებებს და თვითგამოხატვის დაბრკოლებებს როდესაც მე ავღნიშნე შესავალში რომ შევეცდებოდი ასევე შევხებოდი აი ამ ცუდ შედეგებს პირდაპირ ასეთი კანონზომიერება ახასიათებს რომ ის ვინც იკავებს ის ყლაპავს არ გამოხატავს არ ეძებს ფორმ არ იხარჯება. იმ მომენტში არ არის ჩართული, რომ დაიხარჯოს, რომ შეარჩიოს კონკრეტულ ადამიანთან მისთვის შესაბამისი ფორმა ურთიერთობის და ეს ძალიან გასახოვებელი ფორმებია, ბონებრივია ადამიანების სპეციფიკიდან გამომდინარე და ჩვენ ყოველთვის ვგრძნობთ ამას, საკმარისია მოwindigkeit და კონცენტრირდეთ ამ კონტაქტზე, ხო? და თუ ამას არ ვაკეთებთ და ვიტოვებთ და ვყლაპავთ აი ამ ემოციებსაც და სათქმელსაც ყლაპავთ ღხირათ აი ბურთის შეგზნება მოაქვს ამას და მე ძალიან ჭირს ხოლმე, რომ ეს ბურთი შეაბრუნოს ბჭყალებში ადამიანმა და გადაყლაპოს, იმიტომ რომ აი აქ მოჭერის შეგრძნებაც ძალიან ხშირა ცომატური ასეთი სიმპტომი ახასიათებს და სხვათა შორის ფსიქოსომატიკა არის ასეთი სფერო, რომელიც კონკრეტულ სომატურ პრობლემებს ფსიქოემოციურ, ასე ვთქვათ, წინაპიროებებში ეძებს და ძალიან საინტერესო კვლევებიც არის ამ სფეროში და ის მენები, ვინც მუდმივად იკავებენ და არ გამოხატავენ ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები მათვის უფრო მეტად არის ხოლმე დამახასიათებელი. აი ასეთი კორელაცია, ანუ ასეთი მიმართება არის კვლევებში ფსიქოზომატურ სფეროში გაკეთებული. залиан дидихания. Амитом арвар გამის შეკავება, арвар გამის ყлава ერთის მხრივ, როგორც აგუნიშნე, აფექტური, გამოვლინებებით, ემოციური, ასე ვთქვა, აფეთქმებებით ხასიათი ᱛდება ასეთი შეკავებები, როგორც ვულკანი, ასე რომ ვთქვა, ფეთქდება ხოლმე ადამიანი ხშირად და მე უკურს და თავის თავს მიაწერს, რომ მე აფექტური ვარ, თვით უკმაყოფილება, მოდის ძალიან თვითშეფასებაზე ცუდად მოქმედებს რიგ შემთხვევებში, თუ ადამიანი რიტეკოლი საკუთარ თავის მიმართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ კლავ ზარია ეთერში 240 91 92 240 92 92 არის ჩვენი ტელეფონის ნომრები. მოგესალმებით, ბრძანეთ თუ შეიძლება გისმენთ. მოგესალმებით საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. ა მოკლედ მგონი ზუსტად იმ დროს დავრეკე ამაზე სამ თემაზე საუბრობთ. მოკლედ, ბევრი პატარა რაგაცები, ნუ თქვი რა, შემიძლია, ჯულოც პატია, ფ ადამიანებს, მაგრამ და წquitoთ და შევთანხმდეთ უფრო სწორად, რომ ამდენადაც თქვენ ხშირად შეიკავებთ თქვენ სათქმას, თქვენ შინაგან საჭიროებას, ამდენადაც ამ მოთხოვნილებას დაბლოკავთ და არ ეცდებით რომ შესაბამისი თქვენთვის მისაღები ფორმები ციტყوبით, რაღაც თქვენთვის შესაბამისი ხმის ინტონაციით, რათა უსონხოლმე გარდა სიტყვებისა ყოველთვის ინტონაციას და ხმას. ხას, იმიტომ რომ ჩვენი თვით გამოხატვის пероში хмада интонация არის გადამწყვეტი ნიშნალობების მქონე გადამწყვეტი ელფერის მიმცემი იმ შეტყობინებისთვის რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზუსტად იყოს ასე ვთქვათ მიწოდებული ადრესატისთვის და ამასაც ჭირდება ასე ვთქვათ რა თქმა უნდა ბუნებრივად გამოხატვის შესაძლებლობების მიცემა საკუთარი თავისთვის და და რა თქმა უნდა ამ ბუნებრივ თვითგამოხატვაში თუკი ადამიანი ცდილობს, რომ gare თვით დამკويرებელი, ასევე ჩარტული თვით დაკويرება კონდეს ჩარტული და თვით დამკويرებელი კი გააქტიურებული, ეს ნიშნავს, რომ ის მეს ობიექტივაციას, ქთევის ობიექტივაციას, ანუ საკუთარ თავზე gare დაკويرებას და მის მართვას, უფრო მეტად ახერხებს. ანუ პირველ საფეხურზე რა თქმა უნდა, უნდა ვიquot გულწრფელ მე ბრიფ თვით გამოხატვაზე ორიენტირებული ერთადერთი აქ კონფლიქტი რო არის ყარემოსთან ნიშნолоვანია აქ დაამჟამად ვისთანაც კონტაქტში ვართ მისი სპეციფიკის გათვალისწინებით შევარჩიოთ შესაბამისი ფორმა გამოხატვის ხო და ამავდროულად რა თქმა უნდა ვაკონტროლოთ ჩვენი ხმის ტემبري და ინტონაცია რომ ეს არ გამოვიდეს ძალიან ისე ჭახე თხამამღლა ყვირილით ან კიდევ შეიძლება ხმა დაბლა იყოს, მაგრამ ისეთი ვიტყოდი მკაცრი და ხისტი ინტონაცია ჟღერდეს, რომ მეორე ადამიანში პროტესტი გამოიწვიოს ამან და ჩვენ უნდა მივცეთ и форма, რომელიც ჩვენთვის მისაღებია ამ კონტაქტში, თორემ შეიძლება ადამიანმა ძალიან მშვიდათ მუსიკალურ აი ამ დინამიკის ტერმინს ვიხმარ ორ პიანოზე შეიძლება ძალიან მშვიდათ და ჩუმად ისეთი საშინელი, ასე თქვა, ინტონაციით, წარმოთქვა სიტყვები, ისეთი დირექტიული დამამცირებელი ზოგ შემთხვევაში ინტონირება მოყვებოდეს სრულიად ერთის ფრივ აბსოლუტურად ასე თქვა, любианда этиკურად გამართულ სიტყვეერ შინაარს რომ ის სიტყვეს საერთოდ ფონში გადადის წინა პლანზე ფოკუსირდება ესე იგი წინა პლანზე გამოიყოფა და ფოკუსირდება სწორედაც ეს ხმის ინтонаცია და შეიძლება ამისგან ისეთი ამ მიზეზით ისეთი კონფლიქტი წარმოიშვას და სხვა ჩორის ხშირ შემთხვევაში იქით რადგან ადამიანები უფრო მეტად სიტყვების კონტროლირებაზე არიან ორიენტირებულნი და აი ამ ხმის ტემბრს საერთოდ არ აფყრობენ, არ აქცევენ ყურადღებას. მე უკვირთხოვ მე, რომ აი ხომ არ მიყვირიან, ხომ არაფერი, ვქოთ არ მithkwam სიტყვერად განსაკუთრებული, ანუ ავწონე, დაწონე სიტყვები, შესაბამისის ვერბალური ფორმა და ფრაზას მივეცი რაღაც ეთიკურად გამართული სახე და რატომ არის რომ ის ადამიანი რეაგირებს ასე ნეგატიურად то, როგორც протестівs გამოხატოს, ან შეიძლება უკმაყოფილებას, ან, так сказать, агресіас агрессия ყოველთვის უკმაყოფილებაზე რეაქცია როგორც ჩვენ არაერთხელ აღნიშნავთ ხოლმე ამას ამიტომ აი ესეთი ვითარებები იქნება და ხმის ტემპრის რეგულაცია და ხმის ტემპრის ასე ვთქვათ ფლობა და კონტროლირება ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ ეს არაფერი არ გამოვა თეორიულად რაც არ უნდა მე ხლა აქედან ეს საკითხები ახსნა რაც არ უნდა თქვენ სპეციალურ ასე ვთქვათ ტრენინგ კურსებზე ჩაეწეროთ და აი arro თუ თქვენ ამას ბუნებრივად თქვენს ყოველდღიურ ყოფაში და ყოველდღიურ ცხოვრებაში არ გავარჯიშებთ ფაქტურად ეს დარჩება რაღაც თეორიული აბსტრაგირებული საკითხები. ამიტომ ისევ და ისევ ყველაზე მეტი მიმღებლობა ვისაც აქვს თქვენს გარემოცვაში და თქვენთან ერთად, ვინც თქვენს ცხოვრებაში, თქვენს სოციალურ ურთიერთობებში ყავთ ასე თქვა დასაყდენი а да сада супро мети албатובה аро твени гагебатс мети იქნება имиторо ес гаваржишеба пирда пирвеливе ас в так мцтеллобит албат туки ткен amas сул абрколებთ да икавет შეიძლება гаваржишебис процесში პირველივე შემთხვევა არის იყოს сатанадоц армаტებული და ესე ძალიან пиради შეфаსების sakithiya вин рогор შეафасес тавис твит гамохатоас хо erti aris rogor mafaseps me sva magram პირველი უპირველესი და პირველად ისoret არის მე თვითონ როგორ უყურებ, როგორ ვაფასებ, როგორი დამოკიდებულება მექნება იმის მიმართ, რაც ვაკეთებ ან რაც გავაკეთე, თუნდაც რამდენიმე წუთის წინ. იმიტომ რომ თუ კი ჩვენ თვითონ ვიქნებით საკუთარი თავით უკმაყოფილო, აი ეს შინაგანი უკმოყofileba შეიძლება конфликтчиц гадайзардოს та შესაბამისად шекмнас, soredaц ძალიან уаркофити психоемоціури кондиція, რომელიც гарквали неврозоული симптом симптомматикис გამოвлінеби საფუძველი ხდება холме. Ає шінагани конфлікти дапіриспіреба. Меоресхрів раарис холме ам шінагани укмақофилебис мизези. Хширот soredaц ჩვენ націоналван схвастан, ану ім адамянтан თანაც ურთიერთობას ჩვენ ვანიჭებთ გარკვეულ ნიშნლობას, ვანიჭებთ განსაკუთრებულ ღირებულებას მივაწერთ ხო თვითონ, აი ეს ატრიბუცია მიწერა არის ძალიან ნიშნლოვანი ინდივიდუალური საკითხი, ხო? აი, აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ ვამჩნევთ, რომ ვერვახერხებთ აი ამ ჩვენთვის ნიშნლოვან სხვა ადამიანთან საერთო ენის გამონახვას, მასთან ჰარმონიულად შეწყობილ ურთიერთობას ა რაღაც ან შინაგანად აპკოლებდეს შეიძლება ადამიანს ან შესაძლებელია მეორე მხრიდან მეორე ადამიანის მხრიდან თქვა თუ გულებელყოფას, მიუღებლობას, gaugebrobas იწევდეს. აი ეს საკითხები არის ძალიან მნიშვნელოვანი თყურაც აღები და მე ვფიქრობ ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ რომ ჩვენ სოციალურ ურთიერთობებში უნდა ვცდილობდეთ ერთის მხრივ გავითვალისწინოთ ჩვენთვის ნიშნალური სხვა ადამიანები თავისი თავისი შეხედულებებით, თავისი ჩვენს მიმართ სურვილებით, თავისი პიროვნული მხახასიათებლებით და იმ მხასიათობრივი ინდივიდუალობით, რომელიც მას გააჩნია. ის კი არა, მე რა მინდა, რომ მას კონდეს. ჩვენ ხშირად ჩვენი სურვილებიდან გამომდინარე მივაწართხოლმე სხვას, იმ молодინებს და მოთხოვნებსაც კი, რომელიც gaugebrobas <muchos> ქნის, ადამიანს თავისი პიროვნული მახასიათებლები აქვს, მეორე ადამიანს თავისი ინდივიდუალური პიროვნული შტრიხები ახასიათებს, რომელიც ნიშნолоვანია ჩვენ და დავინახოთ, აღვიქვათ, დავიჭიროთ, ასე ვთქვათ, ეს ძალიან ესეთი ნუანსებია, ხო, ნატიფისაკეთებია, რომელსაც ჭირდება მე რხედველობაში მიიღება, მაგრამ შეუძლებელია მხოლოდ მეორე ადამიანზე ორიენტირებულმა, რომელიმე ინდივიდუმა ძლოს სრულფასოვნად ფუნქციონირებ, აიმიტომ რომ პირველად და უპირველესი მნიშვნელობის არის აა საკუთარი შინაგანი საჭიროებები, ვინაიდან მათ უგულებელყოფა, მათი ნიველირება, მათი უკუგდება, მათ მიმართ უყურადღებობა, ეს სხვადასხვა შემთხვევაში ძალიან ძიმედ შედეგებით მთვრდება იმგაგებთ რა ადამიანს ექნება. აა холодность, как сказать, гартულებები, ერთის მხრივ, эмоционаური თვალსაზრისით, ხო, ემოციურად ხდება გაღიზიანებადი, უფრო მეტად აგზნებადი, შეიძლება აფექტური, რასაც ემოციურ ფეთქებადობასაც უწოდებთ, შეიძლება აგრესიული, ესეც უკმოყოფილობის უკმოყოფილების შედეგად არზებული რეაქცია არის. თავისთავად მე მე ეს აფუჭებს ურთიერთობას და მინდა გითხრათ, რომ არაერთხელ ჩემი დაკვირვებით და განმოცდილებით არაერთ შემთხვევაში ადამიანს თვითონ ვერ ახერხებს, ვერ პოულობს თავის თავში საყრდენს, ვერ პოულობს შესაძლებელია ვერ არის ასე ვთქვათ, კარგად მ داخელოვნებული იმაში, რომ თავისი აზრი გამოხატოს, იმიტომ რომ აქle ამის პრაქტიკა, ხო? და, rodetsat amas თვითონ ვერ ახერხებს, მე რე სხვაზე ბرازობს, ნიშნავს, რომ პროექცირებას ახდენს თავისი агрессии სხვაზე თვითონ მეორე ადამიანი კმნიდეს მისთვის აი ამ უსიამოვნო გარემოს და ამ შემთხვევაში დაბრკოლებას და სინამდვილეში ეს პროექციები, ანუ სხვაზე საკუთaris მიწერა, ჩვენთვის ძალიან სერიოზული დეზორიენტაციის, ანუ თავგზა, თავგზის აბნევის, სტიმულირება ხდება და ფსიქოთერაპიულ პროცესში ამის თვით გამორკევა საკმაოდ დიდ მნიშვნელოვან ცვლების ზე გასვლის აა შესაძლებლობებს და ნიადაკს ქმნის. ამიტომ მოდი გავერკვეთ, ვეცადოთ ვიყოთ საკუთარ თავში გარკვეული, ვეცადოთ რომ ყოველ წამს, ყოველ მომენტში ჩვენ კარგად გვესმოდეს საკუთარი თავის. ეს შეიძლება პრაქტიკულად მოახერხოთ ისე, რომ აივეძებოთ სახელდება, აი სიტყვის მოძებნა იმის შესატყვისად ამ მომენტში როგორ ვარ, რა გზნობ, რა შეგრძნება მაქვს ფიზიკურ სახელი დავარქვა ამას ეს არაჩვეულებრივი სვარჯიშოა თვითგამორკევის თვალსაზრისით. ეს მეરે გვეხმარება რომ ადულტ გამოხატოთ ჩვენი თავი და მეორე ადამიანს შევატყობინოთ ის თუ რა გძნობთ ახლა ამ მომენტში და მეორე ადამიანი ასევე მიიღებს ამას მხედველობაში დიდი ალბათობით, შესაძლოა ჩვენც ვართ ორიენტირებული მის მხედველობაში, მის მხედველობაში მიღებაზე. ანუ ეს თვითგამოხატვის ტენდენციები ძალიან მნიშვნელოვანია ძალიან დიდათ უწობს ხელს ერთისხრივ ფსიქოემოციური ჩვენი ჯანსაღი მდგომარეობის კონას, მეორე მხრივ თვითშეფასებაზე მოქმედებს ამნიშნულოვნად და ეს არსებითი sakitkhia როგორ ვხედავთ და ვაფასებთ ჩვენ თავს, კოლევები გვაჩენებს რომ ეს პირდაპირ ჩვენს არმატება წარუმატებლობასთან კავშირში sakitkhia რომ აღარა თქვა თქვა ჩვენს გუნება განqობილების რაგვარობას განსაზღვროს, ამიტომ ვეცადოთ რომ ვიყოთ შვენთავთან კონტაქტში, შეეცადოთ რომ ვივარჯიშოთ இმაში რომ ამოვიცნოთ რაស្ გძნობთ ამ მომენტში, როგორ ვუყურებთ და ვუდგებით თითოეულ საკითხს გარე თუ შეფასება, gare damqruobeli qvavdas qoltvis aktivshi da vivarjishot tvit gamokhatoaze. Unda dagemshvidobot, jamrteloba da, jam da ketildgheoba unda gisurvot. Chven khval uh, isev 7 saadzve viknebit etershi, guisminet sakartelos radios etershi gviquret. პირველი არქივის webgurtze 1tv.ge, პირველი არქის ასევე Facebook და YouTube არხებში და დაგვიმეგობრდეთ ჩვენს Facebook გვერდზე ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. კარგად ბრძანდებოდეთ, ყოველევე საუკეთესოს გისურვებთ. ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად.